სოფელ ტირძნისის საჯარო სკოლაში საოკუპაციო ხაზის და მიმდებარე სოფლების მოსახლეობას უფასო სამედიცინო კონსულტაციები და გამოკვლევები ჩაუტარდა. ინიციატივა გლობალ მედის საუნივერსიტეტო კლინიკას ეკუთვნის. მოსახლეობას ეხოსკოპიის სერვისით სარგებლობის შესაძლებლობაც ჰქონდა. გამოკვლევების შედეგად ყველა პაციენტი აღირიცხა და მათ საჭიროების შემთხვევაში დამატებითი კვლევები და ქირურგიულ ოპერაციების ჩატარებაც შეეძლებათ. საოკუპაციო ხაზთან ახლოს მდებარე მოსახლეობისთვის ხშირ შემთხვევაში რთულია სამედიცინო სერვისების უზრუნველყოფა. შესაბამისად, ჩვენ გადავწყვიტეთ მოსულიყავით მათთან. ჩვენი მიზანია პაციენტებმა მიიღონ დროული და ადეკვატური სამედიცინო მომსახურება. დღევანდელი აქცია ემსახურება აქაური მოსახლეობის და მიმდებარე სოფლების მოსახლეობის პირველ რიგში სკრინინგულ გამოკვლევებს. ახლა აქვთ ამ პირველადი სკრინინგული და სპეციალისტების გამოკვლევების საშუალება უფასოდ.